საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანომერ აბიშვილიმ არნეულის ქარხანას ესტუმრა პრემიერი ქარხანაში მიმდინარე წარმოების პროცესს და ქარხნის სამომავლო განვითარების გეგმებს გაეცნო. მერაბიშვილმა ქართული პროდუქციის ხარისხის ამაღლებაზე და ადგილობრივი ბაზრის ათვისების შემდეგ ჭარბი პროდუქციის ექსპორტზე გატანის ხელშეწყობაზე ისაუბრა. მერაბიშვილმა ყურადღება გაამახვილა ადგილობრივი მოსახლეობისგან ნედლეულის ჩაბარების და გადამუშავების აუცილებლობაზე. არნეულის ქარხანაში 300 ადამიანი დასაქმებული, ქარხანამ წელს ადგილობრივი მოსახლეობისგან 20,000 ტონა სხვადასხვა ნედლეული ჩაიბარა. ლიანი კონსერვის ბაზარი 70 მილიონი ლარი შემოდის იმპორტით. მათ შორის არის ბარდა, კიტრი, სხვადასხვა კონსერვი. ჩვენი ამოცანა არის, რომ უკვე წელს სერიოზული რაც შეეხება კიტს ჯავეულობაში თითქმის 60% ბაზარი ავიღოთ წელს და დანარჩენ სეგმენტებში თქვათ ბარდაში, ტომატ პასტაში გვინდა რომ წელს 50% ავიღოთ ბაზარი, რასაც უკვე ის ნებლეული გვაძლევს საშუალებას, რაც მოსახლეობას შემოაქვს, რომ ეს გეგმა იქნება შესრულებული. ამ ეტაპზე მოსახლეობისგან მიიღეთ 150-200 ტონა პომიდორის სახით ნედლეულს, რომლის გადამუშავება ხდება ტომატის სახით, ხდება ტომატების ჩამოსხმა სხვადასხვა ზომების და კილოგრამებში. დაახლოებით 200-150 ტონა მოსახლეობისგან არის ჩვენი ფირმისგანაც იგივე რაოდენობა, დაახლოებით, ანუ საშუალოდ 300-250 ტონა დღეღამეში მუშავდება პროდუქცია.